Tbilisi Photo Festival 2017-ის კვირეული 13-დან 20 სექტემბრის ჩათვლით გამართება. Ამ რიგით მერვე ფესტივალზე გამოფენების გარდა, რომლებზეც 350-ზე მეტი ფოტოგრაფის ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი, დამთვალიერებელს საშუალება ეძლევა შეხვდეს ავტორებს და დაესწროს საჯარო ლექციებს. Მოდისა და ფოტოგრაფიის კავშირი. Მოდის როგორც იდენტობისა და რეპრეზენტაციის გარკვეული ფორმა. Წლევანდელი ფოტო ფესტივალის მთავარი თემა მოდის ფოტოგრაფია. Kidan გამომდინარე რომ მოდა წარმოუდგენელი არის ფოტოგრაფიული გამოსახულების გარეშე, მეტიც ვერ იარსებებს ფოტოგრაფიული გამოსახულების გარეშე, ამიტომ ჩვენ ვიფიქრეთ რომ რატო არა, თუ საქართველოში ვითარდება მოდის ინდუსტრია, რატომ ჩვენ როგორც ფესტივალი არ დავეხმაროთ ამ ინდუსტრიას იმითი რომ ამ ინდუსტრიაში მომუშავე ან დაინტერესებულ ადამიანებს, ან ჩვენ ფართო მაყურებელს არ ვაჩვენოთ ის თუ რა არის მოდის ფოტოგრაფიის უმაღლესი სტანდარტი. Tbilisi Photo Festival, Frangi photographist Giburdenis Namushevrebit Gaixna. Giburdeni angrebs manamde arsebul qvela standards modis fotografiashi da ezebs siakhles. Misma fotogamosakhulebam didi gavlena moaghdina taobebze da dghesats gamoiqureba isebe tanametrovet rogorc 40 tsilis tsin. Ай Гибурдени იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი მოდის ფოტოგრაფიის ის სამწუხაროდ ცოცხალი აღარ არის დაახლოებით 10 თუ 15 წელს წინ გარდაიცვალა ზუსტად ვერ გეტყვით მაგრამ მან ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა მოდის ფოტოგრაფიაში მან მოახდინა გადატრიალება მოდის ფოტოგრაფიაში მან შეცვალა მიდგომა მოდის ფოტოგრაფიაზე თუ მანამდე მოდის ფოტოგრაფია იყო ილუსტრირება თუ რას კერავენ მოდელიორები ამასთან ეს გახდა თემა ის გვიჩვენებს ფოტოგრაფიის საშუალებით მიმზიდველს ხდის იმ პროდუქციას, რომელსაც კი არ ასურათებს, უბრალოდ მასთან აკავშირებს. Festivalis Parkdebshi damtvarielebeli nakhavs Sofliyo premieras proektisa rusuli dghiuris kvaldagval. Proekti gakhlavt Magnumis fotografis Tomas Dvorzhakisa da jurnalist Julius Strausis ertoblevi namushevari. Isini gadian im gzas rats gaiares 70 tslis tsin fotografma Robert Kapam da mtseralma John Steinbeckma. Sabchota kavshiris territoriaze, Rusetshi, Ukrainasa da Sakartveloshi. Programming certificate is მნიშვნელოვანი ელემენტი არის თქვათ ისტორიული პროექტის გაგრძელება და ეს პროექტი არის რუსული დღიური. ეგნა ძალიან საინტერესო პროექტი. ეს არის ძალიან ახალი, ძალიან ცოცხალი და ძალიან საინტერესო ხედვა იმისა, თუ რა არის დღეს ეს სამი ქვეყანა. Გაკეთდა ტექსტი და სწორედ ეს გამოფენა იქნება ნაჩვენები ამ გამოფენის მსოფლიო პრემიერა შედგება თბილისის ფოტოფესტივალის ფარგლებში. Ფესტივალი სტენლი გრინის პირადი დღიურებით და სტენლი გრინის ხსოვნისადმი მიძღვნილი ფოტოჩვენებებით დასრულდება.